Irakli, sami sitqvi daxasiate 8000 mosavare. Me vitqvi iset daxasiatebas, romeli chven gvinda ro gvaxasiatebden ra. Es aris pirveli aris kharisxi, meore aris kompetentsia da mesami aris empatia ra. Es sami sitqvi. Rasakis aris brendi. Brendi aris 2016 წელს დაიბადა. 8 წლის გახდება ეხა. Ზუსტად შენი აღქმით რა დრო დასჭირდა რომ ბრენდად ქცეულიყო? Მე ვფიქრობ რომ მალევე გადაიცა ბრენდად დაახლოებით ალბათ 1 წელი. Რა არის საქართველოს მთავარი სინდიდე? საქართველოს მთავარი სინდიდე ვიტრო ერთ-ერთი ყველაზე დიდი სინდიდე არის ღვინო და მისი კულტურა. მისი კულტურა. Მითხარი სამი პროდუქტი, რომელიც საქართველოს როგორც ბრენდს ყველაზე კარგად წარმოაჩენს. Პირველი რიგში ეს არის თვითონ ქვეყანა, ანუ მე ვამობ ადგილი ტურიზმისთვის, მე მგონია რომ ბრენდისთვის ძალიან კარგია, იმიტომ რომ ბევრი მიმართულება რაც ტურიზმში გამიტარდეს. მეორეა თავისთავად. Да, პირველი ალბათ ღვინო, მეორეა ხაეს და მესამეა სულ მინდა რომ ეს იყოს რომ ადამიანები თვითონ და ის ინტელექტი რომელიც ადამიანებს აქვს რომ საქართველოსთან მისთანაც ექნება შეხება და ასოცირდებოდეს ინტელექტუალურ ქვეყანასთან და ინტელექტუალურ ადამიანებთან. Ღვინოს გაყიდვაში, პოპულარიზაციაში პროფესიონალები ხართ. მითხარი როგორ გაყიდდი ცხელ კაკაოს ფლორიდაში? ცხელ კაკაოს ფლორიდაში არ ვიცი, დავიწყებთ ალბათ კაკაოს ღვინოს ყიდით იმით, რომ აი ისტორია აქვს, რას არომატები გემოდა. ალბათ იგივე მიდგომას გამოვიყენებდი კაკაოს მიმართაც. კაკაოს ისტორია უნდა შექმნა. კაკაოს ისტორია შექმნა. დროის მანქანა რო კონდეთ, მოგზაურობდით მომავალში თუ წასულში? მაგაზე მიფიქრია ბევრჯერ და აი ყოველთვის ბოლოს საბოლოოდ მაინც მომავალს ვირჩევ, იმიტომ რომ წარსული მაინც ასე თუ ისე ნანახი გვაქვს რაღაც და წაკითხული გვაქვს და წარმოდგენილი გვაქვს და მომავალი არ გვაქვს წარმოდგენილი. აი თუ წარსულში ვიმოგზაურებდი აი ძალიან შორს რა. ძალიან უკან. ძალიან უკან. და მომავალში მოგზაურობის დროს 8000 მოსავალს დახედავდი რა შეიძლება. კი აუცილებლად. ახსენი დაახასიათე წითელი ფერი ისე რომ არც ერთი ფერი გამოიყენო. ცეცხლი. წითელ ფერზე ცეცხლი და მზე. ყველა ქართული წარმოშობის ღვინოს აქვს ხემსი? ყველა ქართული წარმოშობის ღვინოს აქვს ხემსი. კი, ქართული ხემსის. იმიტომ რომ იმ რეგიონიდან, საიდანაც მოდის ეს ყურძენი და ეს ღვინო, იმ რეგიონს ყველა სახათიაზდებს თავისი საჭმელი და დასახემსებელი. ხვანჭკარაც რა უხდება ყველაზე მეტად? როგორ არის იცით, აი ხვანჭკარა ნახევრად თბილი ღვინოა და მე უფრო მაინც აი სადესერტოდ სვამ ხოლმე და კმილთან ერთად მომწონს, სიამოვნებს რა. თუმცა არის ხალხი რომელიც პირიქით საპირისპიროს სიმწარესთან და იმასთან სვავს, მაგრამ მე აი კმილთან კარგად ვაყოლებ რა. რომელია ყველაზე კრეატიული კერძი ქართულ სამზარეულოში? ბევრია ალბათ, რა ვიცი, ბევრი კერძი გვაქვს. მე თვითონ ძალიან მოყვარული ვარ თევზის. წარმოუდგენლად მოყვარს თევზი. და შესაბამისად ეს არ ვიცი ქართული კერძია თუ არა, მაგრამ აი ლოქო ძალიან მომწონს კინზმარში, მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი გამორჩეული კერძია. რა ღირებულებებზე შექმენით ბრენდი თვითონ 8000 მოსავალი? თავი ღირებულება მე მგონია მაინც საქმეში არის პატიოსნება, რომელზეც მე უნდა დაშენდეს ყველაფერი რა. აი ყოველთვის აი ცოტა შედარებით ამოვარდნილი ამ ღირებულებიდან ვერ ჩერდება რა დიდხანს რა. იმიტომ რომ არ ზოგს არ წარმოუდგენია მართლა ესეთი პატიოსნებით მუშაობა, მაგრამ მე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეგ არის რა, თავი საყრდენი და გვაკუთხედი რაზეც დავაშენეთ კომპანია და მე არის კიდე სიყვარული, სულ აპარაკოთ მაგებს და სიყვარულის რომელიც გაძლევს სურვილს, რომ საქმე გააკეთო დიდი პასუხისგებლობით რა, არ დააკლო საქმეს რა.
da, სიყვარული არ გაძლევს მაგის საშუალებას და დააკო, იმიტომ რომ გინდა რომ უფრო მაღალ აღმატებით გააკეთო საქმე რა.